მოდი ახლა თვალსაჩინოთ, ნახოთ სად არის ევროპულ რეიტინგში ქართული საკლუბო ფეხბურთის ადგილი. ეს არის ცხრილი, რომელ სეზონში რომელ ადგილზე იყო საქართველო ევროთასებზე დაგროვებული ქულებით. ყვითლად მონიშნულია სეზონები, როცა საქართველო ევროთასებზე ერთი გუნდით იყო წარმოდგენილი. დინამო თბილისი იყო ეს ერთადერთი გუნდი. მწვანე ფერით, როდესაც სამი გუნდი ყავდა და ლურჯად სეზონები, როცა უკვე 4 გუნდი ყავს ევროტურნირებზე. საქართველოს საუკეთესო მაჩვენებელი 1994-95 წლების სეზონში ჰქონდა. თბილისის დინამო მაშინ 4-დან 3 მატჩი მოიგო და 6 სარეიტინგო ქულა დააგროვა, რამაც ქვეყანას პორტუგალიასთან ერთად მე-11 ადგილები დააკავებინა. ბოლო სამი სეზონია სტაბილურად და ჯიუტად 59 პოზიციას ვიკავებ. ეს კატასტროფაა. თუმცა თავი იმით შეგვიძლია დავიმშვიდოთ, რომ უარესი ჩავარდნებიც ჰქონია. მაგალითად 2015-2016 წლების სეზონში 51 ადგილზე გავედით. 2017-2018 წლების სეზონში კი ქართულმა კლუბებმა მხოლოდ ერთ ქვეყანას გაასწრეს, კოსოვოს. იმ სეზონში სამმა ქართულმა გუნდმა, სამტრედიან, ბათუმმა და ჩიხურამ 6-დან 5 მატჩი წააგეს, მხოლოდ ერთი ფრე გაახერხეს და სამივენი პირველივე საკვალიფიკაციო ეტაპიდან დაემშვიდობდნენ ევროპას.